ჟურნალისტური ეთიკის ქარტიამ და სლოვაკურმა ორგანიზაციამ მემო 98-მა მედია მონიტორინგის პირველი და მეორე შუალედური ანგარიშების პრეზენტაცია გამართეს. ანგარიშებში 11 ტელევიზიის საეთერო დროის დაკვირვების შედეგებია მოცემული. დაკვირვება ორ პერიოდს მოიცავს: 1-დან 5 ივლისის ჩათვლით და 23 ივლისიდან 5 აგვისტოს შუალედს. ორგანიზატორების თქმით, არხები 5 სტანდარტის მიხედვით შეაფასეს: მაღალ პროფესიული სტანდარტი, კარგი ხარისხი, ტექნიკურად მისაღები, ნაკლოვანივები და სუსტი ხარისხი. ორგანიზატორების თქმით, შეფასების კარგი ხარისხი საზოგადოებრივმა მაუწყებელმა აჩვენა. კვლევის მიხედვით, კარგ ხარისხს უახლოვდება ტელეკომპანია მაესტრო, თუმცა ორგანიზაცია ყურადღებას ამახვილებს არხის დაუბალანსებულობაზე და მიკერძოებულობაზე. კვლევარების თქმით, მისაღებ ხარისხს აკმაყოფილებს რუსთავი 2 და იმედი, თუმცა აქ მთავარი პრობლემა ბალანსის დაუცველობაა. ანგარიშის თანახმად, 9 არხი მისაღები ხარისხისაა, მაგრამ ფიქსირდება ток-შოუების წამყვანების მიკერძოება და არაეთიკური ლექსიკონის გამოყენება. კვლევის მიხედვით, იგივე პრობლემა აქვს ტელეკომპანია კავკასიასაც, თუმცა კავკასიამ დაბალანსებულობის ნიშნით მაღალი ხარისხი მიიღო. კვლევარების ინფორმაციით, რეალ ტივიმ, აჭარამ და რიონმა მედია მონიტორინგის დროს სუსტი ხარისხი აჩვენა. ანგარიშის ავტორები 11 ტელეკომპანიას რეკომენდაციას აძლევენ და ურჩევენ შეცვალონ გაშუქების ტონი და მეტი ყურადღება ბალანსის დაცვას დაუთმონ. 11 ტელევიზიის მონიტორინგი გახორციელდა, აქედან 7 იყო საერთო ნაციონალური, 4 რეგიონული ტელევიზია. მინდა გითხრა, რომ შედარებით კარგი ხარისხი აჩვენა პირველმა არხმა, 25 არხმა რეგიონული ტელევიზიები და ასევე მაესტრო საინფორმაციო გადაცემების ბალანსი იყო შედარებით დაცული. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ყველა ტელევიზიაში გამოვლინდა დაუბალანსებელი სიუჟეტები. ეს შედეგები საკმაოდ საინტერესო იყო, როგორც ცეცხლის ევროკავშირისა და გაეროს განვითარების ფონდის მხარდაჭერით საქართველოში აგრეთვე ხორციელდება წინა საარჩევნო საკმაოდ ფართო მასშტაბიანი მონიტორინგი, რომელიც მოიცავს როგორც ტელე, აგრეთვე რადიოს, ბეჭდური მედიის და ონლაინ მედიის მონიტორინგს. და მინდა გითხრათ, რომ რაც ახლა დღეს მოვისმინეთ შედეგები, ჩვენი ამ ორი მონიტორინგის შედეგები საკმაოდ მიახლოებულია.